ძუძუს საშვილოსნოს ფილტვებისა და პროსტატის კიბოს მკურნალობა, ფარისებრი ჯირკვლების კვანძების დიაგნოსტიკა, უროგინეკოლოგია. Ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე დღეს უნიმედის სამცხის კლინიკაში სამეცნიერო სამედიცინო კონფერენცია ჩატარდა. მასში კლინიკა მედულას ექიმებთან ერთად ახალციხელი მედპერსონალიც მონაწილეობდა. სპეციალისტებმა ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარეს და ონკოლოგიური პრობლემების გადაწყვეტაზე იმსჯელეს. მონაწილეთა განმარტებით მსგავსი შეხვედრები ხელს მათ პროფესიულ წინსვლას შეუწყობს. მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში მათი მოწოდებული ინფორმაცია, იმიტომ რომ ძირითადად ხდება დიფერენცირება ხოლმე ძუძუს კიბო იქნება თუ ნებისმიერი, ანუ სიმსივნურ დაავადებებთან დაკავშირებით დიფერენცირება. Და ჩვენ მივიღეთ სრულად ინფორმაცია, ძალიან კარგი იყო ეს ყველა მედპერსონალისთვის. ჩვენი შეხვედრები და ასთა გაზიარება გვამდიდრებს, როგორც პიროვნულად დამეგობრება, ისევე პროფესიულად გვამდიდრებს, რომ ჩვენ ვასწავლოთ ამათ, იმათგან რაღაც ვისწავლოთ და შესაბამისად საბოლოო ჯამში მოიგოს და გამარჯვებული დარჩეს ავატოფი. ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა. ამიტომ ჩამოვედი დღეს, ჩვენ რაღაც თემები ჩამოვიტანეთ, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ საკითხებში კარგად ვართ გვარკვეული და კარგი შედეგები გვაქვს. ახალციხეში გამართულ სამეცნიერო სამედიცინო კონფერენციას ორგანიზება ქიმიოთერაპიულმა კლინიკა მედულამ გაუწია. გავსის სახის სემინარი უნიმედის სამცხეში პირველად ჩატარდა. ამიტომ კლინიკური ონკოლოგის აზრით კონფერენცია ადგილობრივ მედპერსონალს ისეთი რთული დაავადებების აღმოჩენაში დაეხმარება, როგორიც სიმსივნია. მარიამ ჟვანიას თქმით, კლინიკა მედულამ ონკოლოგიურ დაავადებებზე სამეცნიერო სამედიცინო კონფერენცია ახალციხის გარდა ბათუმში, გურიასა და ქუთაისშიც ჩაატარა. მგონი კარგი იქნებოდა იგივე თანამშრომლების გაცნობისთვის, ოჯახის ექიმების, აქაური ონკოლოგების გაცნობისთვის ასეთ პრეზენტაციის მოწყობა. ახალციხეში ეხა პირველი იქნებოდა, თუ ყველაფერი კარგად წავიდა, იმედი გვაქვს, რომ ხშირად გავაკეთებთ. სამეცნიერო სამედიცინო კონფერენციის დასასრულს მოხსენებლებსა და მონაწილეებს შორის დისკუსია გაიმართა. მედულას წარმომადგენლები ხვალ ახალქალაქს ესტუმრებიან, სადაც საქველმოქმედო აქცია ჩატარდება. კლინიკის მედპერსონალი ადგილობრივებს უფასო კონსულტაციებს ჩაუტარებს. ბონისების ორგანიზატორთა განმარტებით ამ გზით ადრეული ონკოლოგიური დაავადებების გამოვლინება მოხდება. კიბოთი დაავადებულთა რიცხვით შემცირდება.